კოალიცია ქართულმა ოცნებამ ტყიბულის გამგებლობის კანდიდატად პროფესიონალი სამთოელი, დამსახურებელი მშენებელი, ბატონი რობიზონ კვენეტაძე დაასახელა. სუფთა ბიოგრაფიისა და სანიმუშო წარსულის მქონე პიროვნება, რომლის სიტყვა და საქმე არასოდეს დასცილებია ერთმანეთს. იგი დაიბადა ტყიბულში, მეშახტის ოჯახში, 1953 წელს, დაამთავრა ნომერ მეოთხე საშუალო სკოლა. 1950 წელს სწავლა განაგრძო თბილისის სახელმწიფო პოლიტექნიკურ ინსტიტუტში სამთო საქმის ფაკულტეტზე. სწავლის დასრულების შემდეგ მუშაობა დაიწყო თბილ მეტრომშენში. 30 წლის განმავლობაში ეკავა თითქმის ყველა თანამდებობა, რიგითი ინჟინრიდან გენერალურ დირექტორამდე. არის ღირსების ორდენის კავალერი. მინიჭებული აქვს საქართველოს დამსახურებული მშენებლის საპატიო წოდება. არჩეულია საქართველოს ეროვნულ სოციალურ ურთიერთობათა აკადემიის აკადემიკოსად. ჰყავს მეუღლე და სამი შვილი. მას ეამაყება, რომ კოალიცია ქართული ოცნების ნდობით სარგებლობს და უამრავი სასიკეთო საქმის გაკეთებას შეძლებს მშობლიური ტყიბულისათვის, რომლის წინაშეც უნდა რომ ვალი მოიხადოს და დაიხარჯოს კარგი სკეთებისათვის. ეს არის იმ დიდი დაწყებული ბრძოლის გაგრძელება, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად, თქვენთან ერთად 1 ოქტომბერს გამარჯვებით დავიწყეთ. თუმცა დამეთანხმებით იმაში, რომ ეს ბრძოლა ბოლომდე არ არის მიყვანილი და ჯერ არ დასრულებული. მე მინდა წარმატებები გისურვოთ და დარწმუნებული ვარ, ღირსეულ არჩევანს გააკეთებთ. ისეთ არჩევანს, როგორც ქართულ ოცნებას ეკადრება და ქართულ ხალხს ეკადრება. წარმატებები გისურვოთ. აჰო. კაცობრიობის ისტორიაში არავის და არაფერს მოუხდენია ისეთი შთაბეჭდილება ადამიანთა ცნობიერებაზე, როგორც ჭეშმარიტ რწმენასა და უფლის განგებულებას. საღვთომსახურება გადებული ხიდია მარადიული ცხოვრებისაკენ. ეს ანდერძია მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი. გვიყვარდეს ტაძარი ადგილი, სადაც მარაჯამ სუფევს სიწმინდე. ვეშურებოდეთ უფლისაკენ, სადაც წმინდა ძღვენია ქრისტესის ხლისა და ხორცისა, სადაც სერობაა და ლხინი, სადაც კურთხევაა და დალოცვა, სადაც გვიხმობს მაცხოვარი ჩვენისა ქვეყნისა შემოქმედი. ეგვიპტის მონებისაგან განთავისუფლებულ ებრაელ ერს, აბრაამის მოდგმას უფალმა უდაბნოში ისრაელთა წინამძღოლის მოსეს ხელით ორ ფიქალზე, შულის ფიცარზე დაწერილი ცხოვრებისა და არსებობის ათიმცნება მისსა და მისი დაცვის მადლიც მიხმადლა. მოიხსენე დღეი იგი, შაბათთაი და წმინდა ხავ იგი. ექვსუ დღესა იქმოდე და ხქმენ ყოველი საქმენი შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არის უფლისა ღვთისა შენისა. თითეული ჩვენთაგანისათვის კი ღვთისადმი სასოებით, სიყვარულით, მორჩილებით, მადლიერებით დამთებული წმინდა სამთელი მარაჯამს უფლის სადიდებლად შეიწირების. დასტი ბაბუ. აუდია ბაბუაშ უფროსი იყო. აი დეიდაშვილია ნიკასი. ცხოვრების ჯანსაღი წესის დაცვა დამკვიდრება ბედნიერი სიცოცხლის უპირობო გარანტიაა. ჯანმრთელ სხეულში კი მართლაც ჯანმრთელი სული ბინადრობს. ბატონი რობიზონისათვის ყოველი გათენებული დღე 6 საათზე იწყება. თუ როგორი რეჟიმით ცხოვრობს ტყიბულის გამგებლობის კანდიდატი, ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ცენტრალურ სტადიონზე თილის 7 საათზე სამუშაო დღე მასთან ერთად დაიწყო. მეუერთი ტყიბულის სპორტ საზოგადოებას ბატონ მაწკებლაძის თანადობით. ჩვენთვის ეს ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი იყო, როცა პირველად გამოვედი სტადიონზე და ვათვალიერებდი მოდიეს, რომელიც ედროს მართლაც მაღალი სპორტული ნაგებობის ხარისხით გამოირჩეოდა. და ნახე აქ ჩემი სიღმაწვილის მეგობარი თენგო გუბაშვილი, ბატონი რომანი. ვარჯიში და საკუთარ ფიზიკურ მონაცემებზეც მე მარ ჯერ კიდე თბილისში იპოდრომზე დავდიოდი წლების განმავლობაში და ლიშის ტბაზე, კუს ტბაზე და აი ესე ვაჩვენ კიდე ჩემს ვარჯიშვილს და ჩემს უახლოეს ნათესას ბატონ თორნიკე აბაშიძეს და უბრალოდ ახალ თაობასაც ვზრდით, ძველსაც ეფერებით. ას ვიმოთ რომ ფორმაში ვიყოთ. ეს ერთ-ერთი უნიკალური ნაგებობა იყო, რაც აშენდა ბატონი კარლო ლომაძის დროს და მე მახსოვს რომ ეს მშენებლობა თითქმის სახალხო მშენებლობის დონეზე იყო. ჩვენ ვფიქრობთ რომ ნაგებობას მივხედოთ ელემენტარული
გილიკები რაც არის ფასასის მოსაწყობი, გასაწმენდი, დასასუფთავებელი, შესაკეთებელი, აუცილებლად ჩემ გუნდთან ერთად მეკრება პროგრამაში. ბატონო ზოგიზონი, ერთ-ერთი კარგი პიროვნება. ჩვენი ქალაქის უდიდესი წარმომადგენელი. ძალიან შესწივა, იმზებული. უყვარს ქალაქი, უყვარს ხალხი. მე მივესალმები მის მოსვლას ქალაქში. მის დაბრუნებას. მის დიდი გამოცდილებას ხონას. მე ვიყენებს ჩვენს ქალაქში და ქალაქისთვის კარგი იქნება. ამ კაცსა რო საუბრობ, აი ესეთი აურა მოდის, რომ გაგეკვირდება რა ეს კაცი. მე დიდი გზაგეი არა თბილისში. ენასალო შეიძლება დაუდგებით გორჩის უყვარ. აქ ავისანი და ძალიან მიყვარს ახლობელია ძალიან რა. ჩემ და მუშაობდა მუშად, სანგრევის მუშად დაიწყო მუშაობა. გამოიზარდა მეშახტე. შემსრულებელი კარგი იყო, კარგი ახალგაზრდა. დაახლოებით 3 წლამდე მე მგონი მუშაობ. ხელმძღვანელი კიბოს უნაყავდეს. რა თქმა უნდა, რომელიც შახტა იცის, მისი შრომა იცის, მუშის დაფასება. დაფასება უნდა იყოს. აი ესაა მთავარი. აი ერთ ამ სანაპიროება ბატონ რობიზონ. ნიკუშ. ოჯახი ყველაზე წმინდათა წმინდა ადგილია. ცოლკმრობა ხვთვით დადგენილი ნაკურთხი საიდუმლო ადამიანური ყოფისა. საფუძველთა საფუძველია, სიმშვიდეა, ბედნიერებაა დედამიწაზე, რათა აღასრულონ ქრისტეს მცნებანი, სიყვარულით შვან და აღზარდონ შვილები. პროფესიით ფილოლოგმა ქალბატონმა შორენა ბიწაძემ სიყვარულით შექმნა ოჯახი ბატონ რობიზონთან და ეს გრძნობა დღესაც სულის ჩამდგმელია მათთვის. ტატიანა, ნათია და ნიკოლოზი ქართული ტრადიციებით გაჟღენდილ გარემოში გაიზარდნენ, სადაც უბრალოება, ურთიერთპატივისცემა და საოცრად ქართული სული იგრძნობა. მუშაობა დავიწყე თვითმეტროშენის სამართველოში კომკავშირის კომიტეტში. იმ დროს მეცამეტე საგვირაბო რაცვი პარტბიუროს დივნად მუშაობდა და სრულიად შემთხვევით მოხდა ისე, რომ დახასიათება უნდა მიმეცა, შემოდის და ძალიან ისეთი იმით მზად არის ჩემი დახასიათება, რაღაც ისე გამარჯვებით ისე და რა დახასიათება და ნუ ახლა გვარი რა მითხრა და რაღაცა აა და გამახსენდა რომ არ გამეკეთებ. მე თქვენი იმედი მქონდა და ისეთი რაღაც ისეთი ტოჯენდეს საყვედურით რაღაც. აქედან დაიწყო ჩვენი ეს. ეს საქმური კომკავშირლებები. ეს ხო, რა საკეთებია. ნუ იმის შემდეგ იყო რაღაც შეხვედრები, მაგრამ ძალიან ისე უმნიშვნელო და რაღაც და ნუ ნოემბერში ჩემ დამადებს დღე მოდიო და რაღაცები სამსახურში მევიტანე როგორც ხდება ხოლმე. და რამდენიმე პარტკომი, ვისაც ვიცნობ, თუ პარტბიუროს დივანი იყო, დაუპატიჟე იქ სუბრაზე და ცხოთჯურს რობიზონი არ დამიპატიჟე. და გაიგო, რა თქმა უნდა, რომ ჩემი დაბადების დღე იყო და მოვიდა და თან ისეთი ის იყო, რომ არ უნდა რომ გაეგო ხალხს, რომ მე ჩემთან მოდიოდა და ყვავილები და ესეთი გადახვეული იყო ეს მიხაკები, ისე რომ ნახაზზე გიგონა და მალოდი ესეთი იმით. ხო და შემოდა ესე ჯერ ერთი უცნაურობა, მერე მეორე უცნაურობა, რომ ესე და ну а екеден დაიწყო ხო და ესე გავიცანით უფრო უკეთესად მე მე უნივერსიტეტში სწავლობდი ну იქ შეხვედრები და დიდი სიყვარული დიდი საერთოდ ისეთი ადამიანია რომ აი არ არსებს რომ არ შეეჩვიო და არ ხო არ შეგიყვარდეს 6 თვეში დავქორწინდით გაცნობიდან კი გაცნობიდან 6 თვეში და ჩემი ერთ-ერთ მოწოდებად მინერგავდა ერთ ფრაზას რომ ყველაზე სერიოზული ცხოვრებაში რაც უნდა გააკეთო, უნდა შეარჩიო შენი მეორე ნახევარი. და ჩემი აღმოჩენა იყო ქალბატონი შარნას ნახვა. ესე მოდიორთ 30 წელი. თქვი. იმ სუფრაზე რომ ეს მიჩები აღმოჩენა იყო მეთქი და ეს იყო მეთქი ოქროს ძარღვი, ძარღვაც მილიონ ტონაში რომ ერთი გაელება ოქროს მეთქი და ისეც მე შემხდარ მეთქი და მოვიგე სიმამის გული და იმის მე რომ მოვდივარ და მოვდივ. ხოთ ესეთი ლამაზი შვილები, ესეთი კარგი ოჯახი. აი გულები ყო ძალიან დასაქმებულები, პროფესიონალები თავის საქმის. ველოდებით ახლა შვილებს. პატარას ველოდებით ხო. ვართ ახლის მოლოდიში და შევსების მოლოდიში. ძალიან კარგი мама მყავს, мама ყოფ მე მისი და ძალიან ბევრი კარგი მოგონებაა. ერთი ერთმანეთზე უკეთესი. მის არ არსებობს სპექტაკლი ნებისმიერ თეატრში თბილისში
თითქმის ყველა როცა კი გადის სპექტაკლი, ესენი მიდიან ერთად. მარიონეტები, თითების თეატრი. მარიონეტები, ყველა. დამის თეატრი, ბარჯანიშვილი, რუსთავი. და საკ უკვე მოთხოვნილებად, მამა თეატრში წავიდე. მეგობრებ, ძალიან ბევრი კარგი რამ უთქვამს ჩვენთვის და ბევრი კარგი ჩევა მოუწია და რაც ძალიან გამომადგა. აი, მამა ყო, ჩემი მამის და მეტია რომ ხმეთ მაგნას რომ გაიმარჯოს და როგორც მე და მომავალით ააყვალოს ტრიბუნა. მე ყავს ციგნების კითხვა, ჩემი საყვარელი ქართული წერა გახლავთ ნოდარ დუმბაძე და ჩემი საყვარელი ერთ-ერთი რომანი არის მარადისობის კანონი. ვარ კოლექციონერი, მიყვარს ყველა დროის მანქანა, ეს იქნება ვოლგა იქნება თუ პაბედა თუ რა ვიცი, საბჭო SSSR-ის კავშირის მანქანები და ამით ძალიან ამ საქმემ ისე ჩამიტირა რომ არასდროს არ დავანებებ თავს. სულ მინდა რომ ვაგროვო და ვაგროვო. ფუტხის ბასილეს მეროდებზე ვარ გაზრდილი ტრიბუნაში. მეტყველო ჩვენ ამაზე დიდი გულისტურია, ანკოლი და არც გვეყოლება ალბათ, რა ვიცი, ჩემთვის კუმირი იყო და მისი მუსიკის. თან ტრიბულთან კავშირში. დიდი უზარმაზარი არის ჩვენთან. ამ კორპუსში ცხოვრობდა? ცოტა ზევი ცხოვრობდა. მესამე სკოლა დაამთავრა, აქ დაქორწინდა და აქ თავისი ბევრი არ გაიცნო და პირველი ნოტი და პირველი მუსიკალური შესრულების პირველი სიმღერები აქ შექმნა სხვადასხვა ტრიბულში და ჩვენ ამის მოსწრევე ყავით და უთხოვსი ჩემზე უფროსი იყო, მაგრამ ვცდილობდით რომ ის თვალხედვის არეში მოქცეულიყავით და კიდევ იმის ხათი მუსიკალურ სკოლაში შევედი და დავამთავრე შვიცრელი და ეს იშვიათობა იყო მე ადრეც გითხარით მაშინ მიჭები ნაკლებად ეტანებოდნენ ამ საგოც აი ეს ბოლო მიწვნა აქ უთხოს მეუღლის მიმართ ეს მელოდია რომელსაც აღებია შევასრულებ ტრადიციულ ლამაზ ოჯახში სუფრა მუდამ გაშლილია და სტუმარიც მუდამ გამოულეველია. მინდა რომ წარმატებით გეზიდოთ ეს ჯაბა. დაბაძველი იმერეთის მხარის ტყიბულის მუნიციპალიტეტის საწირის თემის ლამაზი სოფელია. ოკრების ქვაბულში, ახალსოფლის წყალსაცავის ჩრდილოეთით, ზღვის დონიდან 500 მეტრზე ტყიბულის ცენტრიდან 9 კილომეტრის დაშორებით მდებარე კოლორიტულ სოფელში 400-მდე ადამიანი ცხოვრობს. მათ ღვთის სიყვარულით სოფლის შოაგულში, სალოცავი, წმინდა გიორგის სახელობის ნიში აუგიათ. აქ ბატონი რობიზონის დედულეთია. კესარია ცირეკიძისა და ონისიმე ბოჭორიშვილის ოჯახში ერთადერთი ქალიშვილი ტატიანა აღიზარდა, რომელიც სამამულო ომში მოხალისედ წასულა. დღემდე ეამაყება ბატონ რობიზონს დედის გმირობა და მის მიერ განლილი გზა. მისი ოჯახის წევრები ცდილობენ სახელოვან წინაპართა ფუძე არ გააცილონ და ხშირადაც სტუმრობენ მამა-პაპისეულ ფუძეს. სოკოტითები, დეფიცი, მეფე. არის ამ დაბაზმის წეში? დაბაზმის წეში ბუეცი და რა ვიცი, სადარ არის კაცი. ამას ეძახიან ნილს, ჩვენთან, ჭიათურაში. ამას ეძახიან ნილს, ჩვენ ვძახით სოკოტითებს. ეცე, იწვევა მაგათად აი როდადეთ, უცხიმოთ, კვერცხივით ხდება. მამა-პაპისეულ. მთელი ბავშობა გავატარეთ აი ამ სოფელში და დაბაზმში. აი ახლა ცოტა მაღლობზე სადაც ახლა ეს ხეებია იქ იყო ჩვენი დებიის და ბაბუის სახლი ხის სახლი იყო და დროთა განმავლობაში ახლა ეს ხის სახლი აბერდა გამოვიდა მწყობრიდან და დედა გვეუბნებოდა ბავშვობაში როგორც ანდერძივით რომ ახლა ეს ისეთი ადგილია და ისეთი კუთხეა რომ დაეპატრონეთ
აი პატრონეთ და ეს ქონდა ახლა ბავშვობიდან რომ ახლა ეს ფესვებს უნდა გაფრთხილება, სოფელს უნდა გაფრთხილება და მე და ჩემს მას მოგვეცა საშუალება, როცა შეეძლებობაზე ვიყავით დაკავებული რომ პირადი დანაზოგებით დაგვეწყო ეს სახლი და ახალი გამოვიტანეთ ეს სახლი, მე დაიშალა და გამოვიტანეთ და დავდგით ეს საზაფხულო სახლი. საძმო სახლია. ეს დამთა სახსოვრად ესე რა. ესეთი ლამაზი აქ არაფერი არ არის ამაზოში. მოგეთ აქ თავს ძალიან კარგად გძნობდა, კომფორტულად გძნობდა. სულ ჩვენ მოლოდინში იყო, გვეუბნებოდა რომ სულ გზას გავყურებო და რა ვიცი რა, პრინციპში ესეთი მოგონებები მაქვს მამასთან დაკავშირებით. ძალიან. აი ხარ კიდე ერთი სასიმინდე გააკეთა мама. არქიტექტურის ნიმუშია რა, მოკლედ იმერეთის კუთხის. ისეთ ფეხებზე დგას, ახლა აქედან აწევს ხეები ეფარება. და საოცარი მოწნულია და ხო ის ფეხებზე დგას და რაღაც თეფშები აქვს. დამაგრებული რომ თაგვი არ აძურეს და უკუღმა აქვს ეს თეფშები დადებული და ამას რო უყურებ ხოლმე სიამონეს. მამასი ნაკეთები რაც არის. აი ეს გავაკეთეთ ჩვენ ალავერი და მე მამამ გააშენა და თითოეული მას უვლიდა, ახლა მე მახსოვს. სასუქი მოქონდა ცალკე. ალანაირ სასოქი მოკლედა ცალცაკე უყრიდა და გაზარდა და საკურწილოდ გამზადებულია ახლა ბიჭებისთვის, მოგუებისთვის. აქ კარგად გამოვა ეს ცხენზე ამხედრებული ვისია ქალი ლამაზი და გაატარებ აქა და თქვენი ძირფასი რობიზონი, პატივცემული. საპატივცემლო. ბატონ რობიზონ სალამი. ბატონი ელექსერი. გედაძე, დამსახურებული მეშახტე. 40 წელი აქვს მინიმუმი, რაც ვიცი მე გატარებული შახტაში და სულ მუშაობდა გვირაბ გამყვანად. მე ხლა ამას რო უყურებ, დღესაც ესეთ შემართებით მუშაობს სოფელში. რამდენიმე ადგილზე აქვს დამუშავებული ეს მოყავს სიმინდი. მოკლედ ჩვენ ხო მეზობლობა უნიკალური გვაქვს ახლა ამის მშობლები, ჩემი მშობლები მეგობრები. თვითონ პიროვნება არის უნიკალური, იმიტომ რომ ამის სიგზე გადავლილი მთელი ეს შახტის ისტორია, რაც დაიწყო და რაც გრძელდება. მისი მეუღლე კარბატონი ციციკორე. კარგი დედა, კარგი მეუღლე, კარგი ბებია და კარგი დიასახლისი და ჩვენი მასპინძელის უ და არის და არის და ესე გრძელდება რა. რობიზონი არის დიდებული წარმომავალი ოჯახის შვილი. და ხედავთ ახლა რომ ახლა ძვირფასია. ყველასთვის სასახელო, ყველასთვის კარგი. რობიზონი რო ჩამოვა სოფელში, ხო? ესე იგი ყველა ფეხზე დგას. აუ რობიზონი ჩამოვიდა, რობიზონი მობძანდი, რობიზონი. ასეთი ოჯახშვილია მაგე. ბატონი რობიზონა, მართლა ჩვენ სოფელში არა, ყველა სოფლებს გასაჭირი თუ რამეა, ყველას მიეტანს გულთან მაგე. მაგი ისეთი კაცია. თქვენ ახლა ხო? ინდენა დარიცი, ეგი ჩემთან გაძლიელია, ჩემთან ერთად გავიზარდეთ. ბავშვობა აქ გაატარა, მაგრამ ყველაფერი მე მაგის სიკეთებით კი ბავშვობიდან დაწყებული. გამგებლობის კანდიდატი რობიზონ გვენეტაძე ტყიბულის მინდელის სახელობის შახტის ადმინისტრაციას შეხვდა და მაღაროში 300 მეტრის სიღრმეზე ადგილზე გაეცნო მათ შრომით პირობებს. მან შთაბეჭდილება გაგვიზიარა და აღნიშნა, რომ მაღარო სპეციალისტებისა და მუშათა კლასის პირობები, განსაკუთრებით კი უსაფრთხოების ნორმები, დაუყოვნებელ ცვლილებებს მოითხოვს, რის მოსაწესრიგებლად ადგილობრივ ხელმძღვანელობასთან ერთად აქტიურად ჩაერთვება. მე ახლა რაც ვნახე, ეს აუცილებელი სანახავია. მე ახლა ვამბობ, რომ ვამბობდი რომ ნამუშევარია შახტაში და 63 წელი ვიმუშავე სკოლის მიერ. არა, იქ ეტყობა, მაშინ არ ქონა გაძლიერებული კიდე ის სირთულეები, რაც მეშახტის შრომას ახლავს. დღეს ამ სირთულემ ყველა მოლოდინს გადააჭარბა. ისეთ პირობებში უწევთ მუშაობა მეშახტეებს, ზე კატეგორიის შახტებია თქვენ მოიხსენებათ და უმძიმესი პირობებია. და მე უსურვებდი პირველ რიგში მათ ჯანმრთელობას. უფალიფარავდეთ მათ შრომას და უფალიფარავდეთ იმ ადამიანებს, ვინც ზრუნავს იმაზე, რომ მეშახტის შრომა იყოს ჯერომად დაფასებული. პირველ რიგში ახლა მე შეხვდი ადამიანებს, ჩემი ასაკის ადამიანებს, რომლებიც დღესაც განაგზნობენ მუშაობას და ჩემი აზრით
დიდი ხანია უკვე მათ ეკუთვნის დამსახურებულ პენსიაზე გასვლა. ეს საკითხი დასმულია ქალბატონელისოს პარლამენტში. Და დღეის ამას ეკიდან, რაც მე ახლა დღეს შთაბეჭდილებით გამოვედი, მძიმე შთაბეჭდილებით, ერთ-ერთი ძალა ვიქნები დამატებით იმ საკითხის მოგვარებაში, რასაც ჰქვია საპენსიო ასაკის დაწევა. ეგ არის აუცილებელი. ვინც ამ კანონ პროექტს არ გაითვლის წენებს და ხელს არ მოაწერს, მე ვთხოვ პრემიერ-მინისტრს, რომ ერთი კვირით გამოუშვას ტყიბულში და უნდა დავათვალიერებიოთ ის პირობები, რა პირობებში უწევს მეშახტეებს მუშაობა. და მე ამას გავაკეთებ კიდევაც, ისე ვარ ახლა დამძიმებული ამ შთაბეჭდილებით. მეორე პრობლემა, ჩემი აზრით, რაც უნდა გადაწყდეს, როგორც ბატონმა კახიკალაძემ აღნიშნა, უნდა დაჩქარდეს თვოელექტროსადგურის მშენებლობა. თუ მოთხოვნილება გაიზრდება ქვანახშირზე და თუ არა იქ ისეთი სიმძლავრეა ნათქვამი 150 მეგავატიანი ესა თვოელექტროსადგურის მშენებლობაზე, გაცილებით უკეთეს პირობებში იმუშავებენ მეშახტეები და ხელფასის დონეც აიწევს და მუშახელის რაოდენობის გაზრდაც იქნება აქედან გამომდინარე. ამიტომ დღესდღეობით მიმაჩნია, რომ ჩემ მოვალეობად მიმაჩნია, რომ ჩემი სამუშაოს პრიორიტეტი იყოს მეშახტეებს ზრუნვა, მათი შრომის პირობების გაუმჯობესება და ახალი ბაზრების მოძებნა, თვოელექტროსადგურის მშენებლობის დაჩქარება და საპენსიო ასაკის დაწევა. აი ეს არის მოკლედ ის, რაც ახლა შემიძლია გითხრათ ამ როგორც იტყვიან ცხელგულზე. მე ახლა იქ ჩავედი როგორც 2 საათიანი ინტერვალით და ცხერითაც კი დავიღალე ისეთ პირობებში არიან. ცხერით და ვინც ამას არ დაიჯერებს ამ პირობების სიმძიმეს, ყველას მოუწოდებ, რომ თვითონ ჯერ ჩამოვიდნენ ტყიბულში და ეზიარონ იმ შრომის იმას მდგომარეობას და ნახონ. ამიტომ ჭირდებათ ყურადღება, ჭირდებათ გვერდში დგომა, სამთავრობო მე შემიძლია თამამად თქვა, რომ სამთავრობო ხარდაჭერა ექნებათ საქნახშირის ხელმძღვანელობად ჩემი მხრიდან, საპარლამენტო ხარდაჭერა ექნებათ ქალბატონ ელისოს მხრიდან და ასე ერთობლივად ვიზრუნებთ, რომ გაძლიერდეს საქნახშირის კომპანია და პირობებიც გაუმჯობესდეს მეშახტეებს. მეტი ივნისის თვითმმართველობის არჩევნების მონაცემებით კოალიცია ქართული ოცნების ოპონენტებთან გამარჯვებულმა კანდიდატმა რობიზონ გვენეტაძემ ამომრჩეველთა ხმების 54% მიიღო, რაც ბარიერის გადალახვისათვის არ აღმოჩნდა საკმარისი. საქართველოს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ არჩევნების მეორე ტური 12 ივლისს დანიშნა. რობიზონ გვენეტაძე კვლავ აქტიურად აგრძელებს საარჩევნო კამპანიას. ხდება მოსახლეობას, ადგილზე ეცნობა მათ პრობლემებს და მზადაა გამგებლად არჩევის შემთხვევაში თითოეულ მის ამომრჩეველთან ურთიერთთანამშრომლობისა და თანატკომისათვის. ციციგურის სახელობის შახტის დასახლების მობინადრეთა შეხვედრაზე გამგებლობის კანდიდატმა მოსახლეობას მისი გეგმების, ამოცანების, არსებული უამრავი პრობლემების გადაჭრის გზებზე ესაუბრა. სამთავრობო მხარდაჭერა მე მაძლევს დიდ შანსს, რომ ის პროგრამები, რაც აქვს ქართულ ოცნებას ტყიბულთან და ოკრიბასთან დაკავშირებით, მოვიდეს სისრულეში იმ საარჩევნო პერიოდში, რა საარჩევნო პერიოდსაც თქვენ ირჩევთ დღეს გამგებას. სამთველი ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება და ძალიან დიდი ურთიერთობა ჰქონია სამთველებთან, წამს, რომ აი ნებისმიერ ადამიანთან ექნება ძალიან თბილი და გულისხმიერი დამოკიდებულება. ამიტომ მე ნამდვილად მიმაჩნია ღირსეულ კანდიდატად ტყიბულის მერობის არ გამგებლობის კანდიდატად. კარგი გამგებელი იქნება, იმიტომ რომ ჯერ ერთი აქაური არის, ტყიბულში არის დაბადებული გაზრდილი, განათლებული კაცი არის, კაი ოჯახის პატრონი არის, სერიოზული კაცი არის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გააკეთებს ყველაფერს, რასაც დაგვირდა ეს ადამიანი. კიდევ ერთხელ უგმესმადო, მე მჯერა რომ თქვენ ხარდაჭერას დავისახურებ.